აი ეხლა მოვედით ფრესკოში და იმ დამპალ ნახაჩიძეს კაკრას დაბადების დღე აქვს და მოდი მღვზიანი ბადრიჯნები ავიღოთ და ტორტივით ავუწყოთ დაფაზე და წავუღოთ. ხო, იცი რატო, მეც არც იმსახურებ. არა, იცით როგორ მინდა, აი ტორტივით რო ამიწყოთ რა. მთლად გულს და სულს ნუ ჩადებთ, იმიტომ რომ ცოტა არარაობა ადამიანისთვის მიგვაქვს. დიდი მადლობა, გაიხარეთ. აი ეგ რო ავანთოთ მერე ესე რატო აიღე ამხელა სანთელი? არ იცი რა უვარგისი და უჟმაროა თან ეს სიყვარულის სანთელია, ხო იცი, იქნება გათხოვდეს რომ ბედნიერი. ეგ რო გათხოვდება, ოი. რახან წითელი სანთელი გვაქვს და მაინც გვინდა რომ გათხოვდეს ჩულქები ავიღე, იქნება ვინმე მიიზიდოს და ერთი რამე ტრუსიკი, აი ფასდაკლები სულ ერთია რომელიც აი თან ახალ დაბადების დღეს ერთად მივუმიცოთ. ისე იცი რა არის? რა არის? რატომ მივდივართ? რას ქვია რატომ მივდივართ? აი რავი, რა თვითონ იყო ჩვენ დაბადების. არა? ხო და მოდი რა შეგიჭირი. ნეტა ერთი სულ არ წავიდეთ, წამოიქ დავსვლეთ და სკამების. ანა როგორ ხარ შვილო, გენაცვალე, გაიხარეთ. გილოცავ დაბადების დღეს, ღმერთმა ბედნიერად ჯანმრთელად ჩემგან მოვდიოდით, მაგრამ გადავიფიქრე, იმიტომ რომ არანაირი დამსახურება არ გაქვს, მაგრამ გილოცავთ. გილოცავთ, შენ კარგი დედის გაზრდილი ცუდი შვილი ხარ. რა? რაღაც შეგირჩიეთ, რაღაც. ტრუსიკი. კარგი, საახალწლოთაც რო გამოდგება და დაბადების დღისთვისაც და ჩულქები ამ ერთ გამოგიგზავნით, იქნება გეღირჩეს, სხვათთან ბედნიერება. დინება. მე ეს როგორ მიყვარს მე? ჭამე, მაგის სახელზე ჭამე ყველა, კომპოტიც მოვიდა. აი გაიხარეთ ვიდრე ანის სახელზე დავლევთ. ის ანის ის არ არის, მეზობელი? აბა. აგე ისა. ეგეც მაგნერი დახულე თვალებით რო დადის. ანის კარის მეზობელი არ არის? მიაყოლე რა იყო შვილო, რა ნახე შენც ტლით ვეღარ იმას ქენი დავნაყარდით. მესვეს ოჯახში როგორ ხარ? ანა, კიდევ ერთხელ გილოცავთ. რა უნდა ეს არის? კარგი რო გვემეტება შენთვის. მაგიტო ავიღეთ ესე, თორე ავიღებდი სულ ხარ..